გამარჯობა, მე ვარ საბა. მე ძალიან მიყვარს კითხვა. კითხვა, იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენები ვიყოთ. მე დღეს წაგიკითხავთ დედა რა გვაქვს სადილად. ჩქარა ლაშა, ჩქარა. დედა სადის ამზადებს, ეძახეს ანაც მას. სად მიდიხარ ლაშა? მეკობრებს უკვირთ, რატომ ანებებს ლაშა თამაშ თავს სადილის გამო, მაგრამ ეს ლაშა საიდუმლოა. დედა სადილის უსხვა. ორ შაბათს დედა სადილს პატარა პეპლების ფორმა აქვს. ამ პეპლებს ფრთები აქვს და თითქოს თეფშზე დაცოცავენ. შეშინებულმა ლაშამ იყვირა, ვაი! მაგრამ ისინი დედამ უბრალოდ გემრიელი და ჩანსაღი ხილი და ბოსტნეული მოამზადა და სულაც არაა საშიში. სამშაბათს დედა სადილს ლომის ფორმა აქვს. ლომს დიდი ფაფარი აქვს. ის თითქოს მთელ სახლში ხრიალებს. მაგრამ ის ლომი დედამ უბრალოდ გემრიელი მაკარონითა და ყველით მოამზადა. ოთხშაბათს დედა სადილს წიწილას ფორმა აქვს, რომელიც თითქოს კაკანებს და დილი მთელ ქუჩას აკვიცებს. კოკა, კოკა. მაგრამ ის წიწილა დედამ უბრალოდ ჯანსაღი ხელით ნაჭრებით მოამზადა. ხუთშაბათს დედა ხმაურიანი სატვირთო მანქანა მოამზადა. ლაშამ და ანამ ხელები ყურძე მიიფარეს. გრ. მაგრამ ის უბრალოდ ორცხობილა და მარწყვის ტკბილი ჯემი იყო. პარასკევს დედა ლამაზი ბაღი გააშენა ყვავილებით და ჩიტებით და ჭიამაიებით. ჭიკ-ჭიკ, ჭიკ-ჭიკ. მაგრამ ის უბრალოდ ჯანსაღი ბრინჯი ლობიო და ხრაშუნა კეტრი იყო. შაბათს ანამ დედას კითხა. დედა, რა გვაქვს სადილად? რა უნდა მოგვიმზადო დღეს, დედა? დაიძახა ლაშა. ლაშა და ანა ცხმუტავენ და მოუთმელად ელოდებიან სადილს. და აი, სადილიც მზადა. ეს რა არის, დედა? იკითხა ლაშამ. ეს ლაშა, ეს ანა, ეს კიდევ დედა. შვენი საყვარელი თევზი და ვრინჯი. მადლობა, დედა. ხვალ კვირა, ნეტავე რას მოამზადებს დედა სადილად? ახლა კი გევშვიდობებით, ნახვამდის.